დილიდან მიმდინარეობს რესპუბლიკური პარტიის ყრილობა, რომელზეც უახლოესი ორი საათის განმავლობაში პოლიტიკური გაერთიანების ახალი თავმჯდომარე უნდა აირჩიონ. სულ ცოტა ხანში ცნობილი გახდება ეროვნული კომიტეტისა და სარევიზიო კომისიის განახლებული შემადგენლობა, რის შემდეგაც თავმჯდომარეს უკვე ეროვნული კომიტეტი დაასახელებს. რაც შეეხება მოქმედ თავმჯდომარეს, ხაზს უნდა სამნიძეს უფლებამოსილების ორწლიანი ვადა ამოეწურა. მე 16 ყრილობაზე სიახლე საჭიროა, იმიტომ რომ მე 16-ია უკვე. სიახლე იქნება ახლად არჩეული ეროვნული კომიტეტი, სიახლე იქნება პარტიის ხელმძღვანელების, პარტიის წევრების მიერ გამოთქმული მოსაზრებები, ხედვები. პარტია სჭირდება ყოველთვის განახლება, როგორც იდეების თვალსაზრისით, ისე ხალხის თვალსაზრისით. არჩევნებისთვის მოემზადებით ძალიან კარგად. რესპუბლიკური პარტია იქნება სასურველი პარტნიორი კოალიციის პარტნიორებისთვის. მთავარი ამოცანა არის ეროვნული კომიტეტის ახალი შემადგენლობის არჩევნები, სარევიზიო კომისიის არჩევნები, ორი მნიშვნელოვანი ყველაზე მთავარი მართველი ორგანო პარტიაში. დღის ბოლოსვე ეროვნული კომიტეტის გადაწყვეტილებით არჩეული იქნება ასევე თავმჯდომარე. It's also an honor to be ჩემთვის პატივია დღეს რესპუბლიკური პარტიის გვერდით ხობა, რადგან თქვენი პარტიის ხელშეწყობით შესაძლებელი გახდა რომ საქართველოს იყოს თანამედროვე დემოკრატიული ქვეყანა. ჩვენ ლიბერალებს უდიდესი პასუხისმგებლობა გაგვაჩნია. ჩვენ ვიქნებით ეს დასავლეთ ევროპის ქვეყნებიდან თუ საქართველოსთან თავისუფლებისთვის ვიბრძვით. ჩემთვის თქვენ ეკუთვნით ევროკავშირსაც და ნატოსაც, რადგან თქვენ ჩვენი ნაწილი ხართ.